ცირე ბიზნესი ზუსტად ეს უკავს და სპორტს. ეს რეგიონების პალატების კონფედერაციისა და აფეშუმისთვის. ვიღაცას მოაქვს თქვა და 5 კიბოთი ერთი ტომარი არ აქვს და პასპორტი რა უნდა უნდა მომახო ვერ გაუშვა. სერიოზული პრობლემაა. გაიწე რაც ეს ტონურ მოდელ შეეხება, რაც მოისმინე მომწონს. ეს პირველი შემთხვევაა, რაც რაღაცა მომეწონა, მართლაც რაღაც შეღავათი იქნება მცირე მეწარმეებისთვის. სხვა მხრივ კომუნალური გადასახადებია ძალიან გაძვირებული და ეს პირდაპირ გვერდკამს ჩვენ, რა თქმა უნდა. რა მოგეწონათ თან ეს ტონურ მოდელში? ამ ეს ტონურ მოდელში ის მომეწონა, რომ ანუ როცა დგება უკვე წლიური მოგება მოგების ხარჯების და რაღაცების ბალანსი, ხო? იმ შემთხვევაში შეგიძლიათ თვეებზე გადაანაწილო და იმის მიხედვით იანგარიშო და შეიძლება ისე გამოვიდეს, რომ საერთოდ არაფერი არ გიქნეს უკვე წლიურად გადასახადი. ისტორიული მოდელი ძირითადად კითხვის ნიშნებს იწვევს ხოლმე, რადგან ჯერჯერობით ბიზნეს სექტორი არ იცნობს კარგად საგადასახადო სისტემის ისტორიულ მოდელს და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწონს გასაგები შეხვედრა და შეგვეხვედრებით და ადგილობრივი ბიზნეს სექტორისთვის შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლები. საქართველოს სავაჭრო სამიწო პალატას დაგეგმილი აქვს სამეგრელოს რეგიონში და არამარტო სამეგრელოს რეგიონში რამდენიმე პროექტი, რომელიც ეხება რეგიონულ წარმომადგენლობის განვითარებას. ეს არის ერთად მარტივია პროექტი მარტივის ფარგლებში და ასევე ეს მარტივია, რომლის ფარგლებშიც ჩვენ გვექნება კიდევ ბევრი შეხვედრა სამეგრელოს რეგიონში, სადაც ბიზნეს სექტორი შეეძლებს გაიგოს ბევრი იმ სახელმწიფო სერვისების შესახებ, რომელიც ბოლო წლებში შეიქმნა სწორედ ბიზნესისთვის და გარდა ამისა ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ერქმევა ერთად მარტივია, იქნება სპეციალურად ბიზნეს ასოციაციების განვითარებაზე ორიენტირებული. სოფო დაგვასწრებს პრეზენტაციის სახით ჩვენს პალატის მიერ წარმოდგენილი კონცეფციის შემოღება შეიძლება შეგვიძლია და კითხვის ფორმა შევიმუშავეთ ჩვენი და ჩვენი უბრალოდ წელს ამ დეკლარაციების ასე გამიშოს.